თუ სადღაც ოდესმე ხანდახან რაღაცა შემოგვიჩნდება ეს დემონური ხიბლი, რომ ყველაფერი კარგად გაქვს, იცოდეთ, რომ ეს ეშმაკი, არაფერი კარგად არ გვაქვს. არ გვაქვს არაფერი კარგად. უფალი ხაზს უსვამს, რომ მრავალი მათგანი თქვენ მეტყვით სასუფეველში ჩემ წინაშე რო ტარდგებით. უფალო, უფალო. ჯერ ესე ამბობს, გახსოვთ ხო? არა ყოველი ის, ვინც ამბობს უფალო, უფალო, ნუ ვინც ლოცულობს, ვინც ქრისტიანია. ის ყველა ეს ადამიანი კი ვერ მოვა ჩემთან, კი ვერ იქნება სასუფეველში. აბა ვინ? ვინც ჩემ ნებას აღასრულებს. და მერე მრავალი მეტყვიან უფალო, შენი სახელით წინასწარმეტყველებდით, სასწაულებს ვახდენდით, შენს წინაშე ვიყავით. არ გიცნობთ მოქმედო უსჯულოებისანო. ანუ შეიძლება ჩვენი რელიგიური ცხოვრება ესეთი ძლიერი იყოს, რომ სასწაულმოქმედნიც კი ვიყოთ, წინასწარმეტყველნიც კი ვიყოთ. მლოცველნი, მაზიარებელნი, ყველაფერი. და რა? და ღვთის ნების აღსრულებელი არ ვიყოთ. ანუ ხაზს უსვამს უფალი, რომ ეს ყველაფერი ამას მნიშვნელობა არა აქვს. მთავარი არის, რომ ჩემ ნების აღსრულებელი იყო. ჩემი ნების აღსრულებელი იყო. რა არის ღვთის ნება? მე ხო ცხონება ვიცი რაც არის, ეს არის მადლით ღმერთობა. ღმერთი ერთადერთია სამყაროში. ეხლა მე ცხოველი ხო არ ვარ, ხო არ ვიწვრთნებით, ხო მე ხო თავისუფალი ვარ. ანუ თავისუფალი ყოფიერება მაქვს და ამ თავისუფლებით რომ მე ბედნიერი ვიყო, ერთადერთი საშუალება არსებობს, რომ ღმერთივით ვიყო, იმიტომ რომ სხვა თავისუფალი ყოფიერება სრული სისავსე სიკეთისა და ბედნიერებისა მხოლოდ ღმერთია და სხვა ტიპის არ არსებობს. ის არის ნათელი მხოლოდ, სხვა ნათელი არ არის. ის არის სიცოცხლე მხოლოდ, სხვა სიცოცხლე არ არის. ის არის სიყვარული მხოლოდ, სხვა სიყვარული არ არის. ის არის ბედნიერება მხოლოდ, სხვა ბედნიერება არ არის. და აქედან გამომდინარე ხო ლოგიკურია, რომ ჩემი მდგომარეობა მის მდგომარეობასთან თანხვედრაში უნდა იყოს, სხვა არ არსებობს. აი როგორც მკვდარი და ცოცხალი განსხვავდება, ისე განსხვავდება ღმერთის ყოფიერება ყველაფერი დანარჩენი ყოფიერებისაგან. ღმერთის ბედნიერება ყველაფერი დანარჩენი ბედნიერებისაგან. ესე იგი მე რო ვიყო ბედნიერი, ანუ მე რო ვიყო სასუფეველში, რასაც აი ბედნიერების რაღაც სიმბოლოა, სიტყვაა, ხო? ანუ ჩემი ცხოვრება, ესე იგი მის ცხოვრებასთან თანხვედრაში უნდა იყოს, მით უმეტეს ამის პოტენცია ჩემში არსებობს, როგორც ღვთის ხატ და მსგავს არსებაში. ჩემი ცხოვრება რომ მის ცხოვრებასთან თანხვედრაში იყოს, ჩემი აქტიური ენერგია ბუნებითი მის აქტიურ ბუნებით ენერგიასთან ხო თანხვედრაში უნდა იყოს, ხო არ შეიძლება ის იქით იყოს და მე აქეთ იყოს, ეგ არის ცოდვა. ცოდვა არის ღვთის ნებასთან თანხვედრაში რო არ ვარ. ესე გამოდის, რომ მე ღვთის ნების აღსრულებელი უნდა ვიყო და თუ ღვთის ნების აღმსრულებელი არა ვარ, მაშინ ჩემი რელიგიური ცხოვრება როგორი წარმატებულიც არ უნდა იყოს და არ არის, იქ 1000 წარმართული რელიგიებია, რომელიც ჩვენ ვიცით, რომ აი ბიბლიაში ვკითხულობთ რა სასწაულები ხდებოდა, სასწაულებს ახდენენ. ადამიანს ისეთი ფსიქოსომატიკა აქვს, ისეთი ენერგია აქვს, ისეთი რაციონალური გონიერი აპარატი აქვს, ისეთი ინტუიცია აქვს, რომ სასწაულებს ახდენს და არა მარტო ტექნიკური პროგრესის თვალსაზრისით, არამედ მისტიკურადაც. ეს არაფერს ნიშნავს. არაფერს ნიშნავს. და აი ღვთის ნების აღსრულებელი ადამიანი არის ის, რომელიც მიისწრაფის იმ სრულყოფილებისაკენ, რომლისაკენაც ღმერთი მოგვიწოდებს. და ჩვენ ვიცით, როგორ უფალი როგორ გვაძლევს მცნებად, იყავით სრულყოფილნი, როგორი თქვენი ზეციური მამაა სრულყოფილი.